სეკულარო სახელმწიფოში რელიგიური და პოლიტიკური ინსტიტუტები ერთმანეთისგან მკაფიოდ არიან გამიჯნულები. რელიგიას არ აქვს ზეგავლენა სახელმწიფოზე, სახელმწიფო ინსტიტუტებზე და სახელმწიფოს ცდილობს რელიგიის საქმიანობაში არ ჩაერიოს იმ თვალსაზრისით, რომ არ ჩაერიოს რელიგიური ინსტიტუტების საქმიანობაში, თუმცა სახელმწიფო, სეკულარული სახელმწიფო ცდილობს კანონით განსაზღვროს რელიგიური ინსტიტუტების, რელიგიური ორგანიზაციების ადგილი საზოგადოებაში. ამაზრი ჩვენ ვართ სეკულარული სახელმწიფო ვართ ნამდვილად, საქართველო არის სახელმწიფო, სადაც ეკლესია და სახელმწიფო კონსტიტუციით, კანონმდებლობით ერთმანეთისგან გამიჯნულია და ისინი ესე იგი დამოუკიდებლად მოქმედებენ, ასე ვთქვათ. გასაგებია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, საქართველოს სეკულარული სახელმწიფო ამ ფონზე რამდენად მართებულად მიგაჩნიათ ის ფაქტი, რომ სახელმწიფო სტრუქტურები რელიგიური დასწავლების დროს ისვენებენ, ხომ არ მოდის ეს სეკულარობის პრინციპებთან წინააღმდეგობაში? არ მოდის ჩემი აზრით, რადგან ეს არის ტრადიცია, გარკვეული თვალსაზრისით ევროპის ქვეყნებშიც რელიგიური დღეები, მაგალითად აღდგომა, იგივე რაც ახლა ჩვენ გვქონდა, უკვე დღესასწაული, ასევე შობა, ასევე სხვა რელიგიური დღესასწაულები აღინიშნება და ეს ითვლება, რომ არის ქვეყნის ტრადიციის ნაწილი და არის საზოგადოებრივი შეთანხმების ერთგვარი გამოვლენა, რომ საზოგადოება ფიქრობს, რომ ეს დღესასწაულები უნდა აღინიშნოს, რადგან ეს არის ტრადიციის ნაწილი, ეს არის ამ ქვეყნის კულტურის ნაწილი. ასე რომ მიმაჩნია და მეც ეს პრაქტიკა მგონი, რომ ყველა იმ ქვეყანაში, რომელსაც აქვს განვითარებული დემოკრატიები, მხედველობაში მაქვს ამერიკის შეერთებული შტატები, ევროპის ქვეყნები, სადაც ქრისტიანული დღესასწაულები არის ამავე დროს, ესე იგი, საერთო დღესასწაული ყველასთვის, დასვენების დღე, ასე ვთქვათ, უფრო ხალხურ ენაზე რო ვთქვათ. გასაგებია, მიუხედავად იმისა, რომ ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგია არა, დასვენების რელიგიური კალენდარი მხოლოდ ქრისტიანული დღესასწაულებს მოიცავს, როგორ შეიძლება ამ ფაქტის ახსნა? კითხვა რომ დავაზუსტო, სახელმწიფო ბიუჯეტი ყველა იმ მოქალაქის მოსაკრებელი დგება, რომელიც გარკვეულ გადასახადებს იხდის, მოქალაქეებს შორის კი მრავალი სხვადასხვა რელიგიური აღსარებლობის პირია და შესაბამისად ყველა ამ ადამიანს, ვინც პოლიტიკური ხელისუფლების ნაწილია, აფინანსებს როგორც ქრისტიანი, ისე სხვა რელიგიის წარმომადგენელი. საქართველოს კანონმდებლობითაც განსაზღვრული წესით ზოგიერთი რელიგიური ორგანიზაცია ფინანსდება, მას სახელმწიფო გარკვეულ ფინანსურ ხარდაჭერას ხარდაჭერით უზრუნველყოფს. რაც შეეხება იმას, რომ მაგალითად მუსლიმების რელიგიური დღესასწაული ამავე დროს იყოს გამოაცხადოს სახელმწიფო საერთო, ესე იგი, დასვენების დღე და დღესასწაულად, ეს უბრალოდ არის საზოგადოების შეთანხმების და კანონმდებლობის საქმე. არის შემთხვევები, მაგალითად გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში, როცა კათოლიკური, ესე იგი, მიწები არ აღნიშნავენ რეფორმაციის დღეს. მაგრამ ის მიწები, სადაც არის დაუშვათ პროტესტანტული, ესე იგი, მოსახლეობა ძირითადად, ის ქვეყნები აღნიშნავენ დაუშვათ რეფორმაციის დღეს. სამაგიეროდ შეიძლება ეს არ იყოს ბავარიაში, სადაც არის ძლიერი კათოლიკური ტრადიცია. ანუ ფედერალური მოწყობა პრინციპში იძლევა იმის საშუალებას, რომ რეგიონში თუ კი ცხოვრობენ ადამიანები, რომელთაც უმრავლესობისაგან განსხვავებული რელიგია აქვთ, ამ ნაწილში, ქვეყნის ამ ნაწილში გარკვეული დღესასწაული გამოცხადდეს ამ რეგიონისთვის არასამუშაო დღე. ჩვენი სახელმწიფო პრინციპში ამას ჯერ არაკეთებს, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ევროპულ კანონმდებლობას მიზდევთ და ევროპულ გამოცდილებას ვითვალისწინებთ, ამიტომ ჩვენთან ეს ჯერ არ არის. თუმცა უნდა ითქვას, რომ ევროპელები ახლა ბოლო დროინდელი მოვლენების შემდეგ ეძებენ გამოსავალს მდგომარეობიდან და მაგალითად მიმდინარეობს დისკუსია იმასთან დაკავშირებით, რომ აი ისლამის საფუძვლები სკოლაში ყველასთვის უნდა ისწავლებოდეს, ისევე როგორც სხვა რელიგიის საფუძვლები. მაგრამ ჯერ ეს პროცესი მხოლოდ, ასე ვთქვათ, ეს პროცესი და ჯერ კანონმდებლობას არ მიუღია რაიმე განსაკუთრებული
ესე საკანონმდებლო ბაზა ამისთვის არ არსებობს. ბატონებო ზარ, მიუხედავად ამ ყველაფრისა, ჩვენ აი ვიცით რომ რელიგიურად მაინც ტოლერანტიერი ვართ, მიუხედავად იმ რაღაც ზოგი მომენტებისა, რომელიც იყო აი ბოლო წლების განმავლობაში, მე მგონი მაინც ძირითადი ფონი და ძირითადი სურათი შეიძლება შეფასდეს ისე რომ ყველას თავისი ვთქვათ რელიგიის მიხედვით აქვს დასვენების უფლება, იქნება ეს კერძო სტრუქტურებთან მიმართებაში განვიხილავთ ამას ვთქვათ სახელმწიფო სტრუქტურებთან არ აქვს მგონი მნიშვნელობა როგორ შეაფასებდით თქვენ ამას. პრინციპში ეს შეიძლება წარმოვიდგინოთ ასეთი იდეალური ვითარება, რომ კონკრეტულ ადამიანს დაუშვათ რომელიც არის კონკრეტული აღსარებლობის მიმდევარი, კონდეს შესაძლებლობა, მისი აღსარებლობის მნიშვნელოვანი თვეები, დაუშვათ კანონმა მისცეს უფლება, რომ დაისვენოს, მაგრამ ასეთი დიფერენცირებული დამოკიდებულება და ასეთი კანონმდებლობა ჯერჯერობით ამ კანონებიდან შორს არის. მე კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ეს არის ჩვენი საზოგადოების განვითარების საქმე, ანუ როგორ განვითარდება რა კონსენსუსი ექნება ჩვენს საზოგადოებას. დისკუსიის შემდეგ შეთანხდება თუ არა საზოგადოება და მეორე სახელმწიფო ასახავს თუ არა თავის კანონმდებლობაში ამ ტიპის ცვლილებას. ეს არის მხოლოდ ჯერჯერობით მომავლის საქმე. პრინციპში გასაგებია იმ ადამიანების პრეტენზია, თუ კი ასეთი რამ არსებობს, რომლებიც ამბობენ, რომ დაუშვათ ამბობენ, რომ მათი რელიგიური დღესასწაული არ აღინიშნება, ან მათ არ აქვს ამ დღესასწაულის ასე და ოფიციალური კანონმდებლობაში არ არის ეს ასახული, მაგრამ ჯერჯერობით როგორ ჩანს ეს საკითხი ასე მწვავე დარდგას. ნუ საქმე არის გასაგებია. საქმე ხება იმას, თუ საზოგადოება რამდენად გზნობიარე იქნება სხვა წევრების მიმართ და კანონი მერე შემდეგ შეძლებს თუ არა საკანონმდებლო ინსტიტუტები, შეძლებს პარლამენტი, შეძლებს თუ არა ამ კანონმდებლობის გასაგებია. ბატონებზა დაბოლოს არ შემიძლია რომ არ გკითხოთ აღდგომასა თუ მიცვალებულთა მოხსენების დღეს საფლავზე მოხენაში გადასული ფაქტების შესახებ თქვენთვის როგორც სოციოლოგისთვის რაზე მეტყველეს მსგავსი რამ? საინტერესოა თქვენი პასუხი. ერთი სოციოლოგიაში არსებობს ერთი ორი ესე იგი ძალიან ბევრი რომ არ ვილაპარაკოთ მიმდინარეობა, რომ ერთი რომელიც არის კრიტიკული საზოგადოების მიმართ და ერთი რომელიც მხოლოდ აკვირდება პროცესებს. მე არა ვარ კრიტიკული, არ ვიქნები ამჯერად კრიტიკული. ფიქრობ ეს არის საინტერესო მოვლენა. ჩვენ გვახსოვს აი BBC-ის სიუჟეტი, რომელსაც არაერთგვაროვანი გამოხმაურება მოყვა თვითონ აი ჩვენ მოქალაქეებს შორის, ზოგი ამბობდა იმ პათოს, ზოგი ამბობდა რომ ეს არის ჩვენი ტრადიცია, ჩვენ ამით უნდა თქვია მაყოთ რომ თქვათ მოვილხენთ ისა საკმაოდ ძნელია გავარკვიოთ რა არის ტრადიცია და რა არ არის ტრადიცია. იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ ძალიან ბევრი ჩანაწერები და დოკუმენტები არ აგვაქვს დაუშვათ 300 წლის წინ როგორ აღნიშნავდით აღდგომას, რა ფორმით აღინიშნებოდა ეს და რა ხდებოდა საფლავებზე და ასე შემდეგ. Ну, ცხადია რომ ოდნა უფრო პომპეზურია დღეს შეიძლება ითქვას საფლავებზე ასეთი აღნიშნები, დავუშვათ ორშაბათს დღეს იყო ეს დღე, ხო? კვირასაც აკეთებდნენ ამას ადამიანები, მიდიოდნენ საფლავებზე და ასე შემდეგ და შეიძლება ვთქვა, რომ ძალიან პომპეზურია ეს, აი ეს რასაც ახლა ჩვენ უყურებ და ხედავთ. მაგრამ ეს არის პრინციპში უნდა ითქვას, რომ ეს მაინც არის ინდივიდუალურად გადასაწყვეტის საქმე. ჩვენ ადამიანებს ვერ ვეთქოთ, რომ ასე არ მოიცნენ. ასე არ გააჩნია დრო გადის და ყოველწლიურად უფრო და უფრო მატულობს სასაფლაოზე ადამიანების რაოდენობა შესაბამისად, ანუ ეს ტრადიცია უფრო ფეხს იკრებს. აი ღრეობის რაღაც პლუსავეს გადადის უკვე ღრეობაში სამწუხაროდ. არის მსგავსი ფაქტებიც. არის მსგავსი შემთხვევები, მაგრამ ამის გამო ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? ჩვენ კანონმდებლობას არაფერი არ შეუძლია გააკეთოს, აი ადამიანის არჩევანია, მისი პირადი ცხოვრება, მისი საქმე, ასე ვთქვათ, და კრიტიკაც კი პრობლემური არის ასეთ შემთხვევაში. უბრალოდ ამას ალბათ მე ვფიქრობ, რომ ამას დაარეგულირებს დრო ხელოვნებაში, მაგის რომ თუ ეკონომიკური განვითარება სწრაფი იქნება, ადამიანები დაკავებულები იქნებიან და ბევრი დრო არ ექნებათ დაუშვათ იმისთვის, რომ ეს დრო დახარჯონ შედეგების გარეშე, ეს უფრო მოგზალებული გახდება და დაუბრუნდება იმ ფორმას, რაშიც ალბათ ეს იყო, ოდესღაც რა ფორმა მოგზალებული იქნება, უფრო ასე ვთქვათ, თავდაჭერილობა მეტი იქნება, მაგრამ დღეს ეს ყველაფერი არის ერთგვარი
თვით რეპრეზენტაციის საშუალება. იმიტომ რომ ადამიანები საფლავებთან დასაფლავების მეშვეობითაც და დასაფლავების მეშვეობითაც ჩვენ საზოგადოებაში ცდილობენ საკუთარ სოციალურ მდგომარეობას გაუსვან ხაზი. ანუ პრაქტიკულად ცოცხალი ადამიანი საკუთარი სტატუსის და საკუთარი მდგომარეობის დემონსტრირებისათვის ყველა საშუალებას იყენებს, რაზეც მეტყველებს მაგალითად Facebook-ის selfie-ები და გასაგვარი ესე. ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ვიდრე დაგემშვიდობებით, აი შემდეგი თემა #-ის გვაქვს ესეთი კრემაციის დანერგვის თქვათ რაღაც მანქანები ახალი საქართველოში არის კვლევა ჩატარებული, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა წარმოდგენა გაქვთ ამ საკითხზე? აქვს თუ არა განვითარების პერსპექტივა თუ არა? თვალსაზრისით თუ დასავლურ ქრისტიანობას აღიღებთ, კათოლიკურ და პროტესტანტულ ქრისტიანობას, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ეს გარკვეული პრობლემა იყო ამ ტრადიციაშიც, დასავლურ ქრისტიანულ ტრადიციაშიც, მაგრამ დღეს უკვე ეს ჩვეულებრივი მიღებული ამბავია. ხოლო რაც შეეხება საქართველოს ძალიან დიდ პრობლემასთან არის დაკავშირებული. ადამიანები ამას დიდხანს ვერ მიიღებენ და ვერ გაიგებენ. საბჭოთა კავშირის დროს რამდენად შეიძლება ცნობილია იყო კრემაციის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობა, მაგრამ მე არ ვიცი პრაქტიკულად, შეიძლება მეშლება, მაგრამ არც ერთი შემთხვევა, როცა ვინმეს გამოიყენებინოს კრემაცია, არ ყოფილა ასეთი შემთხვევა. პრინციპში კრემაციას, ნუ კათოლიკურ ეკლესიაში და პროტესტანტულში და დასავლურ ქრისტიანობაში ესეც იყო დისკუსიის საგანი, მაგრამ დღეს ამაზე უკვე აღარ დაობენ და ითვლება, რომ ეს არის ადამიანის არჩევანი და არ ეწინააღმდეგება ქრისტიანულ, ესე ვთქვათ, არც ერთ კანონში, ანუ საეკლესიო კანონში არ წერია, რომ ეს არის აკრძალული. შესაბამისად აქვს უფლება. არ არის ამაზე პირდაპირ მითითება კანონმდებლობაში. ზუსტად მართალი თქვა სპეციალურად არ შემისწავლია, მაგრამ კანონმდებლობაშიც არ უნდა იყოს წესით კრემაციაზე რაიმე საუბარი. ჩვენ ამ თვალსაზრისით ძალიან ტრადიციული საზოგადოება ვართ, მაგრამ ამაზე დისკუსიის დაწყება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პირად საუბარში მაგალითად ბევრი ჩემი მეგობრისგან, ახლობლისგან და თანამშრომლისგანაც მომისმენია, რომ თუ შესაძლებლობა იქნებოდა, ის აირჩევდა და უშუალოდ თავისი ცხოვრების აი ესე იგი ასე ვთქვათ ცხოვრებიდან წასვლის შემდეგ კრემაციას. მაგრამ ჩვენი საზოგადოება ჯერ ამაზე არ ამაში ჩვენ ძალიან პრინციპში კანონმდებლობამ პრინციპში უნდა მისცეს ადამიანს შესაძლებლობა აირჩიოს. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. სოციოლოგი ემზარ ჯგერინაია გვერდებოდა თბილისიდან Skype-ით.